გამარჯობა, მაინტერესებს თქვენი ნება რომ იყოს, რა სახელს დაიქმევდით? არ ვიცი. ვახოს. რა გქვიათ? ლერი. გამარჯობა, თქვენი ნება რომ იყოს, რა სახელს დაირქმევდით? ლილეს. ზედმეტ სახელს? ზედმეტ სახელს არ დავირქმევდი ალბათ. ევას. და რა გქვიათ? ნათია. ალექსანდრეს. და ზედმეტ სახელს? აკო. და რა გქვიათ? ალექსანდრე. რავი, რაც ქვია იმას, რა მომხვდა და რამას დავირქმევდი ისე. მომწონს ჩემი სახელი. რა გქვიათ? ნინო. თქვენი ნება რომ იყოს, რა სახელს დაირქმევდით? სანლაითი. და ზედმეტ სახელს? სანლაითი. ეგ არის ანუ ჩემი სახელი არის. აჰა, და რა გქვიათ? ნიკალა. რაც მქვია იმას ნამდვილად არა, მაგრამ რაც ვიცი არ რას არ მეფიქრე ამას. და რა გქვიათ? მე რა მქვია? მერაბი. და ზედმეტ სახელიც არ იცით? ჩემი ვიცი. ანუ რას დაირქმევდით ზედმეტ სახელს? ხო და აი რაც მინდოდა ზედმეტ სახელი მე რომ მქვია, რა ვიცი და მე მგონი მერო? ვარ, კი. კარგი, მადლობა. კარგად. მადლობა თქვენ. მაინტერესებს თქვენი ნება რო იყოს, რა სახელს დაირქმევდით? რაც მქვია? რა გქვიათ? სალომე. და ზედმეტ სახელი? ზედმეტ სახელი ბევრი მაქვს. სალომჩიკა, ზალიარკა და რაღაც ეგეთები. გამარჯობა. მაინტერესებს თქვენი ნება რომ იყოს, რა სახელს დაირქმევდით? დოლჩეს და მქვია. ხო და მე გიგა მქვია, მშვენიერი სახელი მაქვს. ზედმეტ სახელი? ზედმეტ სახელი არა მაქვს. და რას დაირქმევდით? რავი, ზედმეტ სახელი რატომ უნდა დავირქვე, კაი სახელი მქვია. დავიმეორებდი რაც მქვია იმას. რა გქვიათ? გიორგი. და ზედმეტ სახელი? ზედმეტ სახელი თვითონ ნახე როგორა? ზედმეტი სახელი, ზედმეტია. ხო? ესე იგი ზედმეტია. მშვენიერი სახელია გიორგი, არა? მადლობა.